COVID-19-ით გამოწვეულმა პანდემიამ საგანმანათლებლო პროცედურები რომ მთლიანად შეცვალა, ეს ალბათ თქვენთვის ახალი ამბავი არ არის და ჩვენ ამჯერად უნდა ვისაუბროთ იმ უმაღლეს სასწავლებელზე, რომლის სახელსაც უამრავი საერთაშორისო წარმატება უკავშირდება და რომლის კურსდამთავრებულები დღეს უკვე მსოფლიოს სხვადასხვა სცენის უმაღლეს პოზიციებს იკავებენ. ასე ვთქვათ, მოკლედ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის საგამოცდო სისტემაში შეტანილი ცვლილებები დავინტერესდით და ჩვენი სტუმარია კონსერვატორიის რექტორი ნანა შარიქაძე, რომელთან ერთადაც ხადია უფრო ცლად ვილაპარაკებთ ამ მხრივ არსებულ სიახლეებზე. ქალბატონ ნანა, დილამშვიდობის. მადლობა იმისათვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად და მონაწილეობთ ჩვენს გადაცემაში. მოკლედ, აი ამ გაუთვალისწინებელმა მსოფლიო პრობლემამ, რასაც ქვია COVID-19-ით გამოწვეული პანდემია, შეიძლება ითქვას, რომ კონსერვატორიის აბიტურიენტებს გარკვეული შეღავათები მოუტანა, ხო? უფრო ზუსტად რომ აგვიხსნათ და უკეთ გარკვიოთ ჩვენ ტელემაყურებელი, რა ცვლილებები და სიახლეები გაქვთ დღეისთვის ამ მიმართულებით. ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილება განვახორციელეთ ერთჯერადად წლევანდელ წელს მხოლოდ. ეს არის ყველა საშემსრულებლო სპეციალობაზე მოხსენით თეორიული ტური, რომელიც იყო ძირითადად წერითი და ის რეგულაციები, რომელიც არსებობდა ქვეყანაში და ჩვენც მოგვივიდა როგორც ერთ-ერთ ასე ვთქვათ საგამოცდო ცენტრს, რომელიც ეროვნულ გამოცდებამდე ატარებს შემოქმედებით ტურებს. გადავწყვიტეთ, რომ უსაფრთხოებიდან გამომდინარე მოგვეხსნა თეორიული ტური და მხოლოდ სპეციალობის გამოცდით ჩარიცხულიყვნენ აბიტურიენტები კონსერვატორიაში. და ეს რა, რომელ სპეციალობებს ეხება, რა თქვით? ყველა საშემსრულებლო სპეციალობას, დიაკლავიშიანი, საორკესტრო, ვოკალური, საგუნდო, კომპოზიცია. რაც შეეხება მუსიკის თეორიის მიმართულებას, იქ მხოლოდ იქ ბუნებრივი არ ჩაგვიხსნია ეს ტური, იქ ოდნავი ცვლილებები შევიტანეთ, რამაც მინიმუმამდე დაიყვანა წერითი გამოცდის დრო. გასაგებია და აი გამოცდები თქვენ ახსენეთ რომ ჩატარდება ყველა რეკომენდაციის დაცვით, ანუ რა თქმა უნდა გაითვალისწინებთ როგორც მთავრობის ისე ეპიდემიოლოგების რეკომენდაციებს ახალ კორონავირუსთან დაკავშირებით და ალბათ ამ პროცესში გათვალისწინებულია ტემპერატურის შემოწმებაც, ხო? და იქიდან გამომდინარე რომ ნერვიულობა შეიძლება გახდეს ტემპერატურის მატების ერთ-ერთი მიზეზი, საინტერესოა რა ელით იმ აბიტურიენტებს, რომლებიც ნერვიულობაზე და სტრესულ ფონზე აი ესე რეაგირებენ. ჩვენთან აბიტურიენტები ყოველთვის ზომაზე მეტად ღელავენ ხოლმე და როგორც წესი მათ არამარტო საერთოდ ისედაც უფიქსირდებოდათ ხოლმე ეგრეთ წოდებული ხელვის ტემპერატურა. ამიტომ გავითვალისწინეთ ეს მდგომარეობაც და თერმოსკრინინგის დროს თუ კი მათ აღმოაჩნდებათ ტემპერატურა, რომლის საფუძველზეც ექიმი გადაწყვეტს, რომ მოხსნას ის აბიტურიენტი გამოცდიდან, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ხელმეორედ მიგვეცა ასეთი აბიტურიენტისათვის სპეციალობაზე გამოსვლის შესაძლებლობა, ოღონდ ერთადერთი პირობით, რომ ის PCR ტესტის უარყოფით პასუხს გადმოგზავნიდა კონსერვატორიაში. და ეს ხდება 27 ივნისის ჩათვლით. ჰქონდა ძალიან ბევრი შემთხვევა ეხლაც აბიტურიენტებში სიცხის, საბედნიეროდ არც ერთი არ მოუხსნია ექიმს, ამიტომ ჯერჯერობით მშვიდობით გავდივართ, მე მგონი ბოლოს. მაგრამ თუ კი ესე მოხდება, ესე კი ექნებათ მეორე შანსი. ცილებლად ეკნება, თუმცა თავარია რომ ტესტის პასუხი იყოს უარყოფით. რამდენად დიდია დაინტერესება წელს თქვათ აბიტურიენტებთან სურვილების რაოდენობა რამდენად დიდია და ასევე თქვათ პანდემიის პირობებში ხომ არ შეიცვალა რამე თქვათ რეგისტრაციის დროს სხვა იყო და ახლა თქვათ რეალობა სხვანაირი დადგა. ძალიან დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. წელს როგორი საკურველიც არ უნდა იყოს, მატებასთან გვაქვს საქმე. ჩვენ გვყავს 100-ზე მეტი აბიტურიენტი, 119 აბიტურიენტი გვყავს. რეგისტრაციის პროცესში იყო ცვლილება, მთლიანად გადავედით დიგიტალურ სისტემაზე და მაქსიმალურად შევზღუდეთ აბიტურიენტებისა და საბუთების მიღები კომისიის ფიზიკური ასე ვთქვათ კონტაქტი. დიახ, და ისევ პანდემიას რო დაუბრუნოთ, იმიტომ რომ ეს არის თემა, რომელსაც ვერ ავწდებით და აბსოლუტურად ყველა სფეროს უკავშირდება, მათ შორის იმ მიმართულებასაც, რომელსაც ამ შემთხვევაში თქვენ წარმოადგენთ, იმიტომ რომ სოფლიო პანდემიის პირობებში შეჩერებულმა პროცესებმა ძალიან ბევრი ადამიანის ეკონომიკური მდგომარეობა გაუარესა, ხო? რაც თავის მხრივ ალბათ გამოიხატება იმაში, რომ სტუდენტების გარკვეული ნაწილი უბრალოდ ვეღარ ახერხებს სწავლის საფასურის გადახდას და გარდა ამისა გავავეცანი თქვენ მიერ გავრცელებულ ინფორმაციას, რაც წერია, რომ კონსერვატორია ვეღარ აქირავებს საკონცერტო დარბაზებს. აი სწორედ ამ ფაქტორების გათვალისწინებით საინტერესოა დგას თუ არა ერთგვარი კრიზისი დღეს კონსერვატორიაში და თუ კი საინტერესოა რა გზებით და როგორ უმკლავდებით ამ მხრივ არსებულ გაფრთხილებას. კრიზისი ნამდვილად დგას, ჩვენ გამონაკლისი არ ვართ. ჩვენი საკუთარი შემოსავლები იყო სტუდენტის სწავლის საფასური და ის სივრცეები, რომელსაც ვაქირავებდით ერთის მხრივ და მეორეს მხრივ ბილეთებიდან შემოდიოდა თანხა. პრაქტიკულად ეხლა ეს ორი ბილეთების თანხა და გაქირავება სივრცეების წარმოუდგენელია. ამ თვალსაზრისით ჩვენი შემოსავალი თამამად შემიძლია ვთქვა რომ არის ნული, მაგრამ ამავე დროს გზნობთ ძალიან სერიოზულ სოციალურ პასუხისმგებლობასაც და 129 სტუდენტი, რომელიც ჩვენ დაგვიფიქსირდა ივნისის დასაწყისში, რომლებიც ვერ იხდიდნენ გადასახადს, ჩვენ მათ შევთავაზეთ გარკვეული სქემა ამოდ გადავადების.
გადავადების თემაჩებს თავაზეთ, მაგრამ ამავე დროს კონსერვატორია მას ასე მგონია რომ უპრეცედენტო სოლიდარობა გამოიჩინა. მან შეესთავაზა 50%-იანი თანადაფინანსება, ასე ვთქვათ, თავისი სტუდენტური თვითმმართველობის ბიუჯეტის და კონსერვატორიის ბიუჯეტის ერთობლივი თანხების აკუმულირებით და მე პრაქტიკულად დღეს კონსერვატორიაში ჩვენ გვაქვს აღარ გვაქვს დავალიანება, ამან იმუშავა საკმაოდ კარგად და იმასაც ვიტყვი, რომ სამი კრიტიკული სტუდენტი ყავდა, რომელიც ასევე ერთობლივი სოლიდარობით შევძალეთ რომ დაგვეყარა. და კიდე ერთი კითხვა, რომელიც ამ თემასთან დაკავშირებული, თქვენ თვით რომ შემოსავალი და ბუნებრივიც არის საკონსერვატო დარბაზებიდან არის ნული, თქვა ამის კომპენსირებას როგორ ახდენ? თუ საიდუმლო არა, ხო არ არის საუბარი თქვა სახელმწიფოს მხრიდან სუბსიდირებაზე და ასე შემდეგ, რომელთაც თქვა სხვა თქვენ გეგმებს, რომელიც ბიუჯეტში მანამდე ქონდათ. ამის კომპენსირებას ვერ ახდენთ ვერანაირად. ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ბიუჯეტი გვაქვს და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ რაღაცნაირად სახელმწიფოს მხრიდანაც მოხდება ხელშეწყობა. იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში უბრალოდ წარმოუდგენელი იქნება იმის გადარჩენა, რაც იგიაში ძალიან მნიშვნელოვანია და აი გაგამ დაგისვათ შეკითხვა, მაგრამ აი რაღაცა უფრო რომ ჩავუღრმავდეთ ამ თემას, რომელი არის ამ დროისთვის ყველაზე მოთხოვნადი მიმართულებები და ფაკულტეტები, შეგიძლიათ გვითხრათ? ჩვენ გვაქვს სერიოზული კონკურსი ვოკალის მიმართულებით, გუშინ დავასრულეთ მისაღები გამოცდები ვოკალზე. გვაქვს ასევე კონკურსი საორკესტრო საკრავებზე სიმებიანი ჯგუფის მიმართულებით და გვაქვს კონკურსი კომპოზიციაზე. კი ბატონო, და საინტერესოა ასევე ჩემი კითხვა უკავშირდება იმ რეკომენდაციებს, თქვათ, ვინც უნდა მოვიდეს გამოცდებზე, რა არის ეს მთავარი პროტოკოლი, რაც მათ უნდა გაითვალისწინონ ის ადამიანები, ვინც გვიყურებენ ახლა და სამომავლოდ ეს მათ წესში უნდა იყოს. არ უნდა იღელვონ არავითარ შემთხვევაში, ჩვენ ვუტარებთ მათ ყველა პროცედურის დაცვით თერმოსკრინინგს და შემდეგ უკვე კონკრეტულად თითოეულ აბიტურიენტზე მიმაგრებული კონსერვატორიის პერსონალი მიაცილებს მას საგამოცდო სივრცემდე, სადაც თავისი შესაძლებლობების მაქსიმუმი უნდა გვაჩვენოს. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოკლედ დასკვნის სახით შეიძლება ითქვას, რომ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია ყველა პირობას უქმნის განსაკუთრებული ნიჭით დაჯილდოებულ ადამიანებს იმისათვის, რომ მათ წინამორბედების მსგავსად დაიპყრონ მსოფლიო სცენები. ჩვენ ყველა აბიტურიენტს, რა თქმა უნდა, უსურვებთ დიდ წარმატებას. მეყურებელს კი ამასობაში შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი იყო თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის რექტორი ნანა შარიქაძე.